მოდა დღე კი არ არის. ნახევარი თვეა აქ ვართ უცხოთან. ანუ ნახევარი თვეა რა, წარმოიდგინეთ რა ხელ ამბავია რა. ერთი აქციის გამართვა არის ხომ ძნელი. ორ დღიანი ხო ძალიან ძნელია და ჩვენ ნახევარი თვეა ვიკრიბებით თან ყოველფერს არ ვფუჭებთ პირიქით. ვითხოვთ ძალიან ძალიან მართალ რამეს. ესეთი რაღაცები შეუძლებს ძალიან თითზე ჩამოსასვლელ საზოგადოებას. მითუმეტეს ჩვენ ყველა ვამბობთ ხოლმე რომ აი ეხლა ვყალიბდებით, ეხლა ვიზრდებით, ეხლა უნდა შეიქმნას ეს სამოქალაქო საზოგადოება და აი ამ 15 დღეში ჩემი ბრიტანელი მეგობარი წერდა რომ მუდმივად უყურებო რა რა ხდება თქვენთანო და როდის მოასწარით ესე გაზდავ ან თუ გაზდილები იყავით აქამდე რატო არ ჩანდით აი ეს ხალხი რატო არ ჩანდაო ეს ფერადი ადამიანებიო რომ უსპათ რომ აფეთქება მოახდინეთო რა და მე ვთქარი რომ არც მე არ ვიცოდი მეთქი მეტყვი მეც რაღაც მეგონა რომ ეს ჩაქნეული ხელით ვიყავი და ალაგალაგ თუ რაღაცა ოკუპაციას გავაპროტესტებდით ვერ ვახერხებდით ხოლმე რაღაცებზე კონცენტრირებას მაგრამ ისე რომ ჩვენი უნიათო ხელისუფლების დამსახურებით იმათმა გაბრაზებამ გამოიწვია ის რომ გავერთიანდეთ რა ამისთვის ოცნებას მადლობა როგორ უნდა უთხრა მაგრამ თქვენ მადლობა ერთმანეთს უნდა უთხრათ მადლობა იმისთვის რომ ერთად ვართ ძალიან მაგარი რამეა ეს ერთად ყოფნა ბევრ მაგარ რაღაცას გეგმოთ აუცილებლად ყველაფერს მოგიყვებით შეგეკითხებით როგორ ვქნათ როგორ ჯობია და რასაც შევთანხმდებით მე ისე მოიქცეთ იმიტომ რომ ესენი გახარიას გადაყენებას დღეს არ აპირებენ ამიტომ ხვალაც და ზეგაც მანამ სანამ გახარია იქნება ამ პოსტზე ახალი ამბებით და ახალი იდეებით მოვა თქვენამდე ახლა კი მოვიდა ხო კი და